Ბიუროს მორიგის კლომა გამართა დღეს აჭარის უმაღლეს საბჭოში. დეპუტატებმა დღეს ეს რიგით გათვალისწინებულ 6 საკითხზე იმსჯელეს. სხდომის დეტალები მარიამ ხაბაზის სიუჟეტში. Აჭარის საკანონმდებლო ორგანოში ახალი საბჭო იქმნება. სამეცნიერო საკონსულტაციო საბჭო უმაღლესი საბჭოს დეპუტატებითა და მესამე სექტორის წარმომადგენლებით დაკომპლექტდება. საბჭოს შექმნის ინიციატივა დავით გაბაიძეს ეკუთვნის. უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარის განმარტებით ის სარეკომენდაციო ხასიათის იქნება. ახალი ინიციატივა დეპუტატებმა დღეს ბიუროს სხდომაზე განიხილეს. Კიდე ერთი საკითხი, რომელსაც მე გახდით მომხსენებელი, ეს არის უმაღლეს საბჭოს თავმჯდომარესთან არსებული საკონსულტაციო საბჭოს დებულების დამტკიცება. ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციებთან შეხვედრაზე გვქონდა საუბარი და მათგან წამოვიდა ინიციატივა, რომ შეიქმნას გარკვეული სამუშაო ჯგუფები, საბჭოები, რომლებიც იმუშავებენ უმაღლეს საბჭოში ინიცირებულ ან მომავალში, რომელიც შეიძლება გახდეს ინიცირების საფუძველი საკითხებზე. დეპუტატებმა დღეს წესრიგით გათვალისწინებულ კიდევ 5 საკითხზე იმსჯელეს, მათ შორის საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის ჩამოყალიბებისა და საჯარო თანამდებობათა რეესტრში ცვლილებების განხორციელებაზე. ბიუროს სხდომას არესწრებოდა ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ელგუჯა ბაგრატიონი. უმაღლესი საბჭოს რეგლამენტში და უმაღლესი საბჭოს აპარატის დებულებაში შესაბამისი ცვლილების განხორციელებას, ანუ აქ საუბარია უმაღლეს საბჭოში დაგეგმილ მცირე რეორგანიზაციაზე, რომლის საფუძველზეც უმაღლესი საბჭოს პრესსამსახურის ბაზაზე ყალიბდება საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტი და შესაბამისად ამ დეპარტამენტში თავს მოიყრის როგორც ინფორმაციული ტექნოლოგიების, ასევე პრესსამსახურისა და პროტოკოლის სპეციალისტები. მთავრობას გასული წლის ბიუჯეტის შესრულების შესახებ უმაღლეს საბჭოს წარმოადგენდა არა უგვიანეს ორი თვისა. შევიდა ცვლილება და ვადა შეიცვალა, ანუ ვალდებულება იქნება, რომ არა უგვიანეს სამი თვისა უნდა წარადგინოს უმაღლეს საბჭოში, წარდგეს უნდა მთავრობა და აქედან გამომდინარე აჭარის უმაღლეს საბჭოს რეგლამენტში შედის სულილება და ანუ განისაზღვრა, რომ მთავრობას ექნება ვალდებულება, რომ ნაცვლად ორი თვისა ანგარიში წარადგინოს სამ თვეში. დღევანდელ ბიუროს სხდომაზე განიხილეს ასევე ლევან ვარშავომიძისთვის უფლებამოსილების ვადამდე ადრე შეწყვეტის საკითხიც. უმაღლესი საბჭოს დეპუტატს უფლებამოსილება ხვალ რიგ გარეშე სესიაზე შეუწყდება. Процедуრები, რომელიც იყო განსაზღვრული, როგორც აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის კონსტიტუციითა და ასევე ავტონომიური რესპუბლიკის რეგლამენტით, თითქმის ამოწურულია. ერთადერთი რაც არის ხვალ პრაქტიკულად განსახორციელებელი, ეს არის რიგარის სესიაზე გატანა და კენჭის სხვა. რაოდენობრივად 11 დეპუტატი საკმარისია იმისათვის, რომ ბატონ ლევან ვარშავომიძის განცხადება იქნეს უკვე დაკმაყოფილებული. Და მას ბადაზე ადრე შეუწყდეს უფლებამოსილება. ბიუროს სხდომის დაწყებამდე შერეული კომისიის სხდომა გამართა დეპუტატებმა უმაღლესი საბჭოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის კომისიის ინიციატივაზე იმსჯელეს. ახალი კანონპროექტი აჭარის განათლების სამინისტროსთვის უფლებების დელეგირებას ითვალისწინებს. საკითხის უკეთ შესწავლის მიზნით დოკუმენტს აჭარის მთავრობას გადაუგზავნიან. მთავრობას ეხება საკითხი, ანუ ცვლილება შედის და ანუ უფრო მეტი კონკრეტიკა შედის კანონში. უმჯობესი იქნებოდა, რომ მთავრობის ზოგადად დასკვნა წარმოდგენილიყო ამასთან დაკავშირებით. ანალოგიური სიტუაცია თუ ხوار ექნება დანარჩენ სამინისტროებს, რომ მხოლოდ გადაწყვეტილება მიღებული არ ყოფილიყო განათლების, კულტურის და სპორტის სამინისტროზე და რომ ყველა თქვათ სესიაზე არ ყოფილიყო კანონში ცვლილებები შეტანილი. აქედან გამომდინარე შევთანხმდით ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ თავრობიდან წარმოდგენილი დასკვნის საფუძველზე მივიღებთ გადაწყვეტილებას, გავა ეს ბიუროზე და შემდეგ სესიაზე თუ მიღებული იქნება ცნობის სახით. ცვლილებების პაკეტებს დეპუტატები კენჭს ხვალ რიგ გარეშე სესიაზე უყრიან.